გამარჯობა ბავშვებო, დღეს ჩვენ დავხატავთ საჰაერო ბურთს. სამშაბათს ამისთვის დაგვჭირდება თაბახის ფურცელი, უბრალო და ფერადი ფანქრები, აგრეთვე პატარა წრის ფორმა. პირველ რიგში ხატვას ვიწყებთ ფურცლის ცენტრში წრის ფორმის დაფიქსირებით. შემდეგ დაგვჭირდება ორი სწორი ხაზი. ახლა კი ვაკეთებთ კვადრატს კალათისთვის. დამატებით დაგვჭირდება კიდევ ორი ხაზი. ახლა კი ბურთის შიგნით ვაკეთებთ ზოლებს კალების სახით. მარჯვენა და მარცხენა მხარეს კიდევ თითოს. ახლა კი დავაფიქსირებ საჰაერო ბურთის გარშემო ღრუბლები. ნახატის აგებამი დავასრულეთ. გააფერადეთ სასურველ ფერებში და არ დაგავიწყდეთ თქვენი ნამუშევრების გაზიარება კომენტარებში. დროებით, გემშვიდობებით, ნახვამდის.